მეტი, არაფერი არ უნდოდათ ერთად ყოფნის მეტი, არაფერი ახარებდათ ერთად ყოფნის გარდა. უბრალო მეგობრობა სიყვარულში გადაიზარდა, არ ყავდათ არავინ ერთმანეთზე ძვირფასი, ორივემ იცოდა ერთმანეთის ფასი. ასე ხდება როცა სიცოცხლეზე მეტად გიყვარს, როცა ის ერთი აღარ არის შენთვის ვიღაც, როცა ის ერთი ცხოვრების აზრი ხდება, როცა იმ ერთის გარდა სხვა არავინ არ გჭირდება. უყვარდათ ერთმანეთი, კარგად იყო ყველაფერი, ვერ დაშორებდათ ამ ქვეყნად თითქოს ვერაფერი, მაგრამ ერთხელ ბიჭმა წერილი დაუტოვა, შორდები მაპატიე, არაფერი გამოგვირვა, უბრალოდ სხვა შემიყვარდა, ასეა მართლა, აღარ დამიკავშირდე და მივიწყე კარგად. ვისთან სახლში მივიდა, კარები არავინ გაუღო, რამდენჯერ დაურეკა, ყურმილი არავინ აიღო. უნდოდა ეკითხა, რატომ მომექეცი ასე ჩემი ცხოვრება, რას დამსგავსე, აბონენტი მიუცდომელია, თითქოს გაქრა, არც სამსახურში, არც ქალაქში აღარ ჩანდა, სად იყო, როგორ იყო, არავინ იცოდა თავიდან. მერე იძახდნენ, რომ საზღვარგარეთ წავიდა. ამბობდნენ შორს, ევროპაში ცხოვრობსო, ცოლიც მოიყვანა, არაფერი არ დარდებსო, გოგო ცუდად იყო, დეპრესიაში ჩავარდა, არაფერი ახარებდა, ცხოვრების აზრი დაკარგა, ცხოვრობდა მოგონებით, წარსულზე ფიქრებით, გონება სავსე იყო, შავ-თეთრი სიზმრებით, ექიმებმა თითქოს ვერაფერი უშველეს, არ იკარებდა არავის, არც და ქალებს, არც მშობლებს. დრო გავიდა ყველაფერს შეეჩვია თითქოს, აღარ იხსენებენ იმის, აღარც იმ დროს, ყველაფერი ცუდი ჩააბარა წარსულს, ის ბიჭიც აღარ უყვარს, აღარ სულს, აპატია გულისკენა დაივიწყა ყველაფერი, მე ვპატიობ ღმერთმა, გაპატიოს დანარჩენი არასდროს არ ეგონა, თუ სიყვარულს შეძლებდა კითხვებზე პასუხს, თავის თავში ეძებდა, მეტმა სხვასთან შეახვედრა, სხვა ბიჭი გაიცნო, მეორედ დაიბადა, ცხოვრება ღლიდან დაიწყო, მერე გათხოვდა ქორწილიც, გადაიხადეს დიდი, ისევ ბედნიერია, ცხოვრება გახდა მშვიდი, ისევ უყვარს, ისევ ცხოვრებას მიეცა აზრი, ღმერთმა არ გაწირა მას მისცა მეორე შანსი, უფრო ბედნიერია, რადგან შვილიც ეყოლა, ასე თუ მოხდებოდა არასდროს არ ეგონა. მაშინ როცა შვილი 5 წლის გახდა, ისევ ერთი ნო ცხოვრებაში გაჩნდა, მოუვიდა წერილი, გამოიცანით ვისგან, ცხოვრება რომ დაუმრია, ხო იმ ბიჭისგან, სიმწრისგან გაეწინა, წერილი გახსნა, თან მოწყენილი, თან ხიმილით, დაიწყო კითხვა, ბოლომდე რომ მივიდა, წამოუვიდა წრემლები, წერილში კი ეწერა სიტყვების შემდეგი: გამარჯობა სიხარული, კარგად ხარ იმედია, ამ წერილის კითხვა შენთვის ალბათ ძნელია, ვიცი წარსულში გული მწარედ გატკინე, წავედი მე გატოვე და წერილი დავწერე, ვითომ სხვა შემიყვარდა, შორს წავედი ვითომ მე შენ არ მიყვარდი, როგორ ფიქრობ, ხო მიცოდი შენს იქით ვერავის ვერ ვხედავდი, გულს ვერ გატკენდი, ამას ვერ გავბედავდი, შენით ვარსებობდი, მე შენით ვსუნთქავდი, სხვა არ მყვარებია, მე შენ სულ მიყვარდი, ვიცი გული გატკინე, ვიცი მიგატოვე, წავედი ისე რომ მხოლოდ წერილი დავტოვე, იცი იმავე დღეს ეს წერილი დავწერე, მაპატიე სიმართლის თქმა, რისში ვერ გავბედე, დავაბარე წლების შემდეგ, მოეცათ შენთვის ეს წერილი, რომელიც სიმართლეს გეტყვის. მოეცათ მაშინ როცა საერთოდ დამივიწყებ, მაშინ როცა ცხოვრებას ახლიდან დაიწყებ, ვიცი ახლა ტირი ხარ, მეც ვტიროდი მაშინ, სიმართლეს გეტყვი, საქმე იყო იცი რაში. ექიმებმა მითხრეს რომ ბევრს ვერ ვიცოცხლებ, მითხრეს რომ კიბო მაქვს, მორჩა სიცოცხლე, მერჩებნა ტყუილი, ვიდრე სიმართლე მეთქვა, შენ გული გეტკინა, ჩემი საერთოდ აღარ ფეთქავს, იმედია მაპატიე, გამიგებ იმედია მაპატიე, მოგატყუე სხვა არ მყვარებია, მაპატიე ვერ ჩაგაცვი თეთრი კაბა, მაპატიე რომ არ მქვია შენი შვილის მამა, განაგრძე ცხოვრება, მომავალზე იფიქრე, ჩემი ბოლო წერილიც უბრალოდ დაივიწყე, რას ვიზავთ ალბათ, მეტის ღირსი არ ვიყავი, ბედნიერად სიხარულო, კარგად იყავი.